Resmiyat gelirse work service mon level sistem azı. Randena da çimte sovilat kön parti bul mesanı bazı. Ukra galdi hart kurçdat kül nazlar so. Ebatonu çün sota çin mikne bitsatsa uli dres davam tavrep tameti sajes mon level sistem azı. Modi tekla sanam çün sistem azı uşalut visa ubrudet im zirita doru ranoze. Romelze das met resunda desa ubrot. Manamde nakhot klipi romelis kide ertkhel gvaxsenebs sajes mon level sistemashi mimdinare protsesebs. Sajes mon level milis tsina natslavshi თქვენ ქვეყნის კარდა ცნობილია მიმდინარეობს მექანიკური დამუშავება. მაგრამ რაც შეეხება მის შუა ნაწილს, მის შუა ნაწილში მიმდინარეობს საკვების ქიმიური გადამუშავება, რომელშიდაც მონაწილეობს ორი ძალზედ მნიშვნელოვანი ორგანო, რომლის შესახებაც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ. ეს გახლავთ ღვიძლი, რომელიც ყველაზე დიდი ჯირკვალია ადამიანის ორგანიზმის. ეს გახლავთ მისი ვისცერული ზედაპირი ქვედა და არპირდით ახლა ნაღვლის ადინარში. ეს არის ღვიძლის ადინარი, როგორ მოემართება ნაღველი, როდესაც ჩამოდის და ფატერის ძვირილი მას დახშული ხდება, მაშინ უკან ბრუნდება, ადის ეს ნაღველი უკან და ნაღვლის ბუშში მიმდინარეობს მისი დაგროვება და ის მისი დროებითი რეზერვუარია. ფატერის ძვირილი თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ იხსნება მაშინ, როდესაც მისი გახსნაა საჭირო. ასევე ფატერის ძვრილში იხსნება მეორე მნიშვნელოვანი ჯირკვალი, რომელიც პანკრეასის სახელწოდებით არის ცნობილი, ანუ კუჩქვეშა ჯირკვლის სახელწოდებით არის ცნობილი. ის თავის ჰორმონებს პანკრეასის წვენის სახით არგზავნის 12 გროჯანაცლავში, მაგრამ დაარწმუნდით ამ პატარა მცირე წარმონაქმნებს, რომელიც ღვიძლის მიმართულებით მიდის. ამის შესახებ მე ცოტა მოგვიანებით აგესაუბრებით, როდესაც პანკრეასზე მექნება საუბარი. ახლა მოდით ჩვენ კიდევ ერთხელ ვნახოთ ეს ორგანო როგორ მიმდინარეობს, სად არის მოთავსებული, როგორია მისი სკელეტოტოპია და სინტოპია და შემდეგ გადავიდეთ და ვისაუბროთ ღვიძლზე. სკელეტოტოპიურად ღვიძლი განლაგებული გახლავთ ხერხემლის მარჯვენა მხარეზე, ამ მარჯვენა მხარეზე დიაფრაგმის გუმბათის ქვეშ არის ის განლაგებული, მარჯვენა დიაფრაგმის გუმბათის ქვეშ. მას აქვს აი ასეთი დამახასიათებელი ფორმა, ის თითქმის მთლიანად დაფარულია დიაფრაგმის ნერვთა კალებში შედის და დიაფრაგმის გუმბათშია მთლიანად დაფარული. ნორმაში ის არ უნდა გამოდიოდეს ნერვთა რკალიდან, მისი კიდე აი არ ჩანს ნერვთა რკალიდან, საერთოდ არ უნდა გამოდიოდეს მისი კიდე. აი ეს ნაწილი, რომელიც ახლა გვამურ მასალაზე ზემით ზემოთ მიემართება, ეს ნახლავთ დიაფრაგმა, ეს ფილტვებია ზემოთ. დიაფრაგმას თუ ავწევთ, ზემოთ გამოჩნდება მაშინ აი ეს ორგანო, რომელსაც ღვიძლი ჰქვია. ნახეთ, ეს არის ღვიძლის დიდი წილი, ანუ მარჯვენა წილი. მისი მარცხენა წილი ახლოს არის კუჩთან განლაგებული, კუჩის მცირე სიმრუდესთან არის განლაგებული და ავსებს იმ სივრცეს, რომელიც სივრცეც კუჩის მცირე სიმრუდის დამახასიათებელი ფორმის შედეგად არის წარმოქმნილი. თვითონ ღვიძლს აქვს ზედაპირები, აი ხელი სადაც შევიდა ახლა, ეს ზედაპირი გახლავთ დიაფრაგმის ზედაპირი, გლუვია ზედა ზედაპირი. ის დაფარულია თავისი კაფსულით, რომელიც პირველად გლისონმა აღწერა და გლისონის კაფსულის სახელწოდებით არის ცნობილი. შეიძლება ორი დიდი წილისაგან, ეს გახლავთ მარჯვენა და მარცხენა წილი. მარცხენა უფრო მცირეა და თითქოს მოძრავად არის შეერთებული მასთან, თითქოს ფეხით არის ის დაკავშირებული, ადვილად შეიძლება მისი ამ მოძრაობა. ამის გარდა კიდე სხვა ნაწილებს არჩევენ ღვიძლში, რომლის შესახებაც მე ახლა თქვენთან მექნება საუბარი, მაგრამ მანამდე მოდით კიდევ ერთხელ დავაკვირდეთ ამ ორგანოს და ვისაუბროთ ამ ორგანოს ფუნქციის შესახებ. თქვენთვის არის კარგად არის ცნობილი, რომ ადამიანის ორგანიზმის ნებისმიერი ორგანოსათვის დამახასიათებელი გახლავთ მუშაობის შემდეგი რეჟიმი. ის ან მუშაობს აჩქარებულ რეჟიმში, ან მუშაობს შენელებულ რეჟიმში, ან და ისვენებს, დასვენების რეჟიმის გააჩნია. ესე იგი, ჰიპერფუნქცია, ჰიპოფუნქცია, დაქვეითებული ფუნქცია და დასვენების რეჟიმი, ან და ნორმალური ფუნქცია. ნებისმიერი ორგანო ადამიანის ორგანიზმის
გარკვეული დროის განმავლობაში უფუნქციოდ არის, ანუ ისვენებს, ისვენებს ჩვენ ნახავთ რომ ყველა ორგანო ისვენებს გარდა ერთი ორგანოსა, ეს ნახავთ ღვიძლი. ღვიძლი ნახავთ ორგანო, რომელიც არასდროს არ ისვენებს და მუდმივად მუშაობს. Модит асе вткват морфологиურად ის პარენქიმული ორგანოა, ის ჯირკვლოვანი ორგანოა, შერეული ხასიათის ჯირკვალია, როგორც გარეგანი სეკრეციის, ასევე შინაგანი სეკრეციისა. Вткват რომ გარეგანი სეკრეტორული ფუნქცია გამოიხატება ნაღვლის წარმოქმნაში, ხოლო შინაგანი სეკრეტორული ფუნქცია თელ რიგ ფერმენტებში და კეტოსტეროიდებში, რომელთა რაოდენობა დღეისათვის უცნობი გახლავთ. ღვიძლი არის ორგანო, სადაც შარდოვანა წარმოიქმნება. მოდით ახლა რა ფუნქციები, კიდე ფუნქციები რაც შეიძლება ვთქვათ ღვიძლის შესახებ. Модит ჩამოვთვალოთ, მარტო ერთი ლექცია საჭიროა მხოლოდ იმისთვის, რომ ღვიძლის ფუნქციებზე ვისაუბროთ. ამიტომ მე მხოლოდ მოკლედ ჩამოვითვლით რამოდენიმე ფუნქციას, დანარჩენს თქვენ წიგნში კარგად გაეცნობით და პრაქტიკულ მესაენდობაზე ჩვენი ასისტენტები და პროფესორები შეგივსებენ აი იმ მასალას, რომელიც ღვიძლთან არის დაკავშირებული. Модит თქვათ ასე, რომ ღვიძლი უნიკალური ქიმიური ლაბორატორია, სადაც დროის ნებისმიერ შვალეთში ჰეპატოციტში უჯრედი მაქვს მე მხედველობაში ღვიძლის უჯრედში ყოველ წამს 500 სხვადასხვა ქიმიური რეაქცია მიმდინარეობს. ეხლა წარმოიდგინეთ უჯრედი შიგნით 500 სხვადასხვა, დაახლოებით 500 და მეტი სხვადასხვა ქიმიური რეაქცია მიმდინარეობდეს. 500 რეაქციას 1000 რეაქციაში მონაწილე ნივთიერება სჭირდება, ხო? მინიმუმ 1000. შეიძლება 1500-იც იყოს რეაქციაში მონაწილე ნივთიერება. 500 რეაქციას 500 კატალიზატორი ჭირდება. კატალიზატორის გარეშე რეაქციები თქვენ ქიმიიდან იცით არ მიმდინარეობს. ამ 500 რეაქციიდან, რომელიც ყოველ წამიერად მიდის, ნაწილი რეაქციებისა გახლავთ ეგზოთერმული, ანუ გამოყოფს ტემპერატურას, ნაწილი გახლავთ ენდოთერმული, ანუ შთანთქავს ტემპერატურას. და ყველაფერი ეს რეგულირდება იმ უჯრედში, რომელიც ჰეპატოციტის სახელწოდებით არის ცნობილი. გასაგებია? ეხლა თქვენ რო კიდე კარგად წარმოიდგინოთ ღვიძლი საერთოდ თავისი ფუნქციით, მოდით ასე ვთქვათ, ჩვენ რო დღევანდელი ტექნიკის გამოყენებით ქიმიური ლაბორატორია ავაგოთ, რომელიც ადამიანის ღვიძლის ფუნქციას შეასრულებდა, აი ასეთ ლაბორატორიას დაჭირდებოდა 4-16 სართულიანი კორპუსი, თითეული სართული დაახლოებით 1000 კვადრატული მეტრის ფართობი. ეს 1000 კვადრატული მეტრი მთლიანად განლაგებული ყველაზე მძლავრი კომპიუტერული სისტემებით, რომლებიც გააკეთებდა იმას, რასაც ის კილოგრამ ნახევრიანი ნახევარი წონის ორგანო ჰეპარის სახელწოდებით ცნობილი ლათინურად და რომელსაც ღვიძლი ქვია და მოთავსებული ადამიანის ორგანიზმში. კი ბატონო, ეხლა თუ ეს რეაქციები მიმდინარეობს თვითონ ღვიძლში, მაშინ ღვიძლის ტემპერატურა განსხვავებული უნდა იყოს ორგანიზმის სხვა ნაწილების ტემპერატურიდან და მართლაც ასეა. დროის ნებისმიერ შვალეთში ღვიძლის ქსოვილში შიგნით 44 გრადუსზე მეტი ტემპერატურაა. ნაკლები არასდროს არ არის, 44 გრადუსზე ნაკლები. ესე იგი 44 გრადუსი და მეტი შეიძლება იყოს ტემპერატურა. მოდით ახლა ასე ვთქვათ, თუ ღვიძლი კილოგრამ ნახევარი წონის პარენქიმული ორგანოა, მაშინ ის ყოველთვის დროის ნებისმიერ შვალეთში სისხლის გარკვეული რაოდენობა არის შიგნით, არა მაშინ მოცემული ღვიძლში. დიახასია, მაშინ ყოფილა სისხლის დეპო. სისხლის დეპოა, ვინაიდან პარენქიმული ორგანოებისთვის დამახასიათებელია, როდესაც ორგანიზმი მწვავე სისხლნაკლებობას რანისთვის ის შეიჭმუხნება და სისხლს მთლიანად გადაისვრის პერიფერიაზე. გარდა ამისა, სისხლის დეპოს გარდა აქ არსებული სისხლი 44 გრადუსი თუ არის ტემპერატურა, თბება სისხლი შიგნით. ესე იგი, რა ჩვენ თბილსისხლიანები რო ვართ, ეს ღვიძლის დამსახურებაა? ღვიძლია ძირითადად
ძირითადად ღუმელი სადაც მიმდინარეობს სისხლის გათბობა და მიტოვა არა ღვიძლი არ არის არ მოტყვილდეთ მეტყვით რომ თითეულ უჯრედში არის მიტოხონდრიები და ეს მიტოხონდრიები გახლავთ გენერატორები ძირითადი ენერგიისა ეს მიტოხონდრიებია რომელიც ორგანიზმის ტემპერატურას ანარჩუნებს ორგანიზმის და წარმოქმნის ტემპერატურას თვითონ ადამიანის და ყველა ნებისმიერი ცხოველის ორგანიზმში თქვენ ახლა ბიოლოგიას სკოლაში რომ ვსწავლობდით მაშინ გასწავლეს რომ არსებობს ბირთვი ბირთვაკი გოლჯის აპარატი და მიტოხონდრია შეიძლება ერთი შეიძლება ორი ერთი და ორი კი არა ერთ უჯრედში 200-დან 1000-მდე მიტოხონდრია თითეულ უჯრედში და ეს მიტოხონდრიები საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება თურმე ერთმანეთთან ისი არიან დაკავშირებული ერთი რო გამოითიშება ყველა ითიშება საერთოდ და აპოპტოზი ემართება თვითონ უჯრედს გასაგებია ერთი რო ჩაირთვება მაპატიეთ ამ სიტყვებისთვის გამოირთვება და ჩაირთვება მაგრამ ზუსტად შეესაბამება აი იმ პროცესებს რომელიც მიმდინარეობს მაშინ მთლიანად ტელექსი აინტება რა ერთმანეთთან დაკავშირებული გახლავთ ისინი რაიმეს ადენებით მეგობრებო მე მინდა ცოტა გადაუხვიო ლექციას და გითხრათ ასეთი რამ რომ დღევანდელმა ტექნიკამ როდესაც შეიქმნა არა მარტო ლაზერული მიკროსკოპები არამედ ტომოგრაფიული ლაზერული მიკროაპარატები შექმნილი და ბიომიკროსკოპები სადაც ცოცხალ უჯრედზე შეიძლება დაკვირვება ვაწარმოოთ გამოავლინა ერთი რამ რომ თურმე უჯრედში ისეთი რაღაცებია და ისეთი წარმონახვლებია რომლის შესახებაც ჩვენ წარმოდგენა საერთოდ არ ქონდა პავლოვი ამბობდა რომ ყველაზე მარტივი არის უჯრედის აღნაგობაო ისო ჩვეულებრივი წყლის ბუშტივით არის რომელიც ნახევრად სავსე შეიძლება იყოს წყლისად და მასში არის ბირთვი მასში გოლჯის აპარატი და ყველაფერი მაგრამ დღევანდელი მეცნიერების შეხედულებით ჩვენ უჯრედის სიდიდე ნებისმიერი უჯრედის სიდიდე ეს იქნება კანის ნერვული თუ რა გავზარდოთ იმ ზომამდე რომ ნიუ-იორკი ქალაქი ნიუ-იორკი იცი თქვენ მის ზომას რომ მიაღწიოს ერთმა უჯრედმა რაც კი ნიუ-იორკში დასახლებაა რაც კი ხალხი ცხოვრობს ნიუ-იორკში დაახლოებით 20 მილიონამდეა ეს უნდა გააორმაგო და იმდენი წარმონაქმნი გახლავთ თითეულ უჯრედში რომელიც მუდმივ სამუშაოს ასრულებენ და ჭანჭიტებივით მუდმივად თავის საქმეს აკეთებენ ანუ უჯრედში მთლიანად ჩადებულია მთელი კოსმოსური სამყარო თავისი სირთულეებით, ხო? აი ეს პროცესები მიმდინარეობს ღვიძლის უჯრედშიდაც, რომელიც ჰეპატოციტის სახელწოდებით არის ცნობილი. რა ფუნქცია აქვს ახლა კიდე ძირითადი, მარტო ძირითადი ვთქვათ, ძირითადი გახლავთ დეტოქსიკაციის უნარი. ღვიძლი გახლავთ ერთადერთი ორგანო, რომელშიდაც შემოსულ სისხლში არსებული ტოქსიური ნივთიერებების განეიტრალება ხდება. ღვიძლში ხდება ალკოჰოლის განეიტრალება ალბათ აქ წარმოიშვება ფერმენტი რომელიც ალკოჰოლ დეჰიდროგენაზის სახელწოდებით არის ცნობილი ძალიან გვინდა ჩინელები რომ არაყს შევაჩვიოთ მაგრამ ვერ იყენებენ ვერ სვამენ ისინი არაყს იმიტომ კი არა რომ არ მოსწონთ იმიტომ რომ ალკოჰოლ დეჰიდროგენაზას არ გამოიმუშავებს რატომ ხაც მათი ღვიძლი სხვათაშორის ჩინელები რძის პროდუქტებსაც ვერ მიირთმევენ იმიტომ რომ ლაქტატ დეჰიდროგენაზას არ გამოიმუშავებს ღვიძლი მათი ღვიძლი და რომ შეხვალთ ჩინელების მაღაზიებში იქ ვერ ნახავთ ვერც ხაჭოს და ვერც ძის სხვა პროდუქტებს რომელსაც ჩვენთან ძალიან დიდი წარმატებებით მივირთმევთ იმიტომ რომ ჩვენ ღვიძლში არის და გამოიმუშავებს ჩვენი ღვიძლი იმ ფერმენტს რომელიც ძის პროდუქტების დაშლისათვის გამოიყენება ესე იგი ყველა ტოქსიურ ნივთიერებას ანეიტრალებს წარმოვიდგინეთ ახლა ტოქსიური ნივთიერებების რაოდენობა და ტოქსიური ნივთიერებების შესაბამისი ანატოქსინი უნდა იყოს ორგანიზმში რომ შევიდეს რეაქციაში და გაანეიტრალოს ეს ხდება ადამიანის ღვიძლში. გასაგებია? ეხლა როცა ასეთი ორგანო გვაქვს ჩვენ, ამიტომ ღმერთმა გაითვალისწინა ერთი რამ, რომ ღვიძლს მისცა რეგენერაციის უნარი. ღვიძლს და ძვალს აქვს რეგენერაციის უნარი. მოტეხილი ძვალი, ერთად რომ ფრაგმენტებს დავაყენებთ, ისინი აუცილებლად შეუხორცდება. ღვიძლის დაღუპული ჰეპატოციტები, გარდაცვლილი ჰეპატოციტები, აპოპტოზის შედეგად დაზიანებული ჰეპატოციტების აღდგენა რეგენერაცია ხდება. ახლა
ხალის წარმოშობა ხდება. ესენი რეგენერაციის უნარი აქვს. რეგენერაციის უნარი რო აქვს, სწორედ ამიტომ ხდება ღვიძლის ციროზების დროს ღვიძლის გადანერგვა. ღვიძლის გადანერგვის დროს საკმარისია 250 გრამის წონის ღვიძლი გადაუნერგო, რომ ის დაახლოებით 6 თვეში ისევ კილოგრამ ნახევარი წონის გახდება და შეასრულებს უმნიშვნელოვანეს ფუნქციებს. ნახეთ რა საკეთებს ჩანასახოვანი განვითარების დროს ღვიძლი. ერითროპოეტური ორგანოა, ესენი მასში ერითროციტები წარმოიქმნება. მაგრამ ზრდასრულ ასაკში და ბავშვის დაბადების შემდეგ ერითროციტების სასაფლაოა. ზრდასრული ერითროციტები, მოხუცი ერითროციტები თავის სიცოცხლეს ღვიძლში ამთავრებენ. ერითროციტი რომ ზრდასრულია და სიცოცხლეს რომ დაამთავრებს ღვიძლში, გამონთავისუფლდება მის ერითროციტის ცენტრში არსებული იქ სადაც ბირთვი უნდა ქონდეს ერითროციტი, ხომ იცით რომ უბირთოა რა, თავიდან ბირთვი ქონდა, მერე ამოვარდა უბირთოა და ბირთვის ადგილზე ჰემოგლობინია. ჰემოგლობინი დაიმახსოვრეთ ერთი რამ, ყველაზე ტოქსიური ნივთიერება გახლავთ ადამიანის ორგანიზმისათვის. საკმარისია ჰემოგლობინის მინიმალური დოზა მოხდეს თირკმელში, რომ თირკმელი მაშინვე წყვეტს მუშაობას. მას ასე ნახე ღვიძლი რას აკეთებს, ეს გამონთავისუფლებული ჰემოგლობინი უნდა შეფუთოს ცალკე სხვა არხებით, გააგზავნოს ნაღვლის შემადგენლობაში, ჩამოიტანოს ნაღვლის ბუშში, მისცეს მას მომწვანო შეფერილობა, იმიტომ რომ ზუსტად ჰემოგლობინი მომწვანო ფერის ნარინჯისფერი ფერი ქიმიური ნივთიერებაა და გამოვიყენოთ ჩვენ ეს ნაღველი, გამოვიყენოთ ნივთიერებათა ცვლისათვის. გასაგებია? ეხლა როგორ რა უნდა გააკეთო ადამიანმა, როცა ასეთი ორგანო გაქვს და ამ ორგანოს არ გაუფრთხილდე? არ გაუფრთხილდე, მისი არ გაფრთხილება არის ერთადერთი, რაც ღვიძლის ქსოვილს აზიანებს, ეს ნახლავთ ალკოგოლი. და სწორედ ამიტომ თქვენ გასწავლიან ალკოგოლური ციროზები, ჰანოსი და ლაინეკის ერთ ღვიძლის შემცირება, მოყვება, დაპატარავება მოყვება, გამაგრება მოყვება, მეორეს გადიდებით არის დამახასიათებელი. ამას თქვენ შემდეგში გასწავლიან. მოდით ეხლა ჩვენ განვიხილოთ თვითონ განვიხილოთ ღვიძლის მორფოლოგიური მონაცემები. მორფოლოგიური მონაცემებიდან საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება. მას აქვს ორი ზედაპირი. ეს ზედაპირი დიაფრაგმის ზედაპირია. ნახეთ, ძალიან ვთქვათ პრაქტიკულ მეცნიერებაზე, მიაქციეთ ყურადღება ღვიძლის საფიქსაციო აპარატს. ღვიძლის საფიქსაციო აპარატი წარმოდგენილი გახლავთ იოგების სახით, რომელთა საშუალებითაც ის დაბმულია ზუსტად იმათ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, სადაც ის უნდა იყოს. ღვიძლი რომ მოძრაობდეს, მაშინ გადაიკეტებოდა ნაღვლის სადინარი და შესაბამისად ვერ ჩავიდოდა 12 როჯა ან ნაწლავში, სადაც უნდა ჩავიდეს, ხო? ამიტომ ის ფიქსირებულია. მის საფიქსაციო აპარატში შედის აი ეს არის ნამგლისებური იოგი ლიგამენტუმ ფალციფორმე ჰეპატის, რომელიც ორ ნაწილად ყოფს თვითონ მის დიაფრაგმის ზედაპირს. რაც შეეხება ვისცერალურ ზედაპირს, დაგვირდით თურმე ვისცერალურ ზედაპირზე ნათლად ჩანს, რომ ის ორი წილისგან კი არ შეზნდება, ოთხი წილისგან შეზნდება. რომელი ახლა ეს ოთხი წილები? ეს იქნება მარჯვენა წილი, ეს იქნება მარცხენა წილი. ნახეთ, თქვენ გასწავლიან პრაქტიკულ მეცნიერებაზე, რომ აქ არის ორი ჰაშის მაგვარი ღარია. აი ასეთი, ნახეთ, ჰაშის მაგვარი ღარი. აქ ღრუვენა არის ერთში მოთავსებული მის გაგრძელებაზე, ნაღვლის ბუშტის სარეცელი დავარქვათ ამას, ანუ იფსხლისებური ფოსო, სადაც ნაღვლის ბუშტი არის ჩაწოლილი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. და მეორე მხარეზე გახლავთ ლიგამენტუმ ტერეს ჰეპატის, ანუ მრგვალი იოდი, რომელზედაც ღვიძლის ქსოვილი მთლიანად გადამჯდარია, ზედ და დაფიქსირებულია. რა არის ახლა ეს ლიგამენტუმ ტერეს ჰეპატის? ლიგამენტუმ ტერეს ჰეპატის გახლავთ ობლიტირირებული ჭიპლარი. გასაგებია? ანუ ობლიტირირებული ჭიპლარი, რომელსაც სისხლი პლაცენტიდან მოაქვს ნაყოფისაკენ. ნახეთ, საინტერესო გახლავთ ერთი გარემოება, რომ სისხლი, რომელიც ნაყოფიდან მოდის პლაცენტისაკენ, არტერიული სისხლი, ვენის საშუალებით მოდის, ჩვენ ამას ვისწავლით, ღვიძლის კართან მისვლისას იყოფა ორ ნაწილად.
ერთი შედის ღვიძლის კარში და განიცდის დეტოქსიკაციას, მეორე გადადის პირდაპირ ღრუვენაში და არ განიცდის დეტოქსიკაციას. ესე იგი, წამოსული სისხლის ნაკადიდან ერთმა გაიარა დეტოქსიკაცია, მეორემ არ გაიარა დეტოქსიკაცია. ნახეთ პლაცენტას, მერე ვისწავლეთ ჩვენ, თვითონ არის ორგანო, რომელიც პერიფერიული გულიც არის, პერიფერიული ფილტვიც არის, ყველაზე დიდი ენდოკრინული ორგანო გახლავთ, მაგრამ იქედან წამოსული სისხლის ნაწილის დეტოქსიკაცია საჭირო. ჩაატარეს ასეთი ექსპერიმენტი ორსულ ვირთაგვებში. ერთ შემთხვევაში გადაყვანძეს ორსულობის დროს, ერთ შემთხვევაში გადაყვანძეს ის ნაწილი ჭიპლარიდან წამოსული სისხლისა, რომელიც ღვიძლში შედიოდა დეტოქსიკაციისათვის, ნაყოფი გარდაიცვალა. მეორე შემთხვევაში გადაყვანძეს მეორე ნაწილი და მთელი სისხლი გაუშვეს ღვიძლში და გაიარა დეტოქსიკაცია. სისხლმა ნაყოფი მაინც გარდაიცვალა. რაშია საქმე? ესე იგი, თვითონ ანაწილებს ორგანიზმი სისხლის რაოდენობამ გაიაროს დეტოქსიკაცია? სისხლის გარკვეული ნაწილის დეტოქსიკაცია საჭირო? დიახ. რატომ? იმიტომ, რომ ადამიანის ორგანიზმში არსებულმა ენდოკრინულმა სისტემამ საერთოდ რომ იმუშაოს, ამისთვის საჭიროა სხვადასხვა ტოქსინების გარკვეული რაოდენობა მუდმივად იყოს ადამიანის ორგანიზმში. ვინაიდან ნებისმიერი ჯირკვლის ფუნქცია ტოქსინის არსებობაზე არის დამოკიდებული, მაშინ ფუნქციონირებს თუ ტოქსინია, თუ ტოქსინი არ არის, არ ფუნქციონირებს. გასაგებია? ამიტომ გარკვეული რაოდენობა, მცირე რაოდენობა, მინიმალური რაოდენობა ტოქსიური ნივთიერებისა ყოველთვის რჩება ადამიანის ორგანიზმში და ეს არის ის ამძრავი, რომელიც საშუალებას აძლევს ჩაირთოს ის სისტემები, რომელიც ენდოკრინულ ერთობაში, ენდოკრინულ სისტემაშია საერთოდ გაერთიანებული. კი ბატონო, ესე იგი, თვითონ ვისცერულ ზედაპირს თუ კარგად დავაკვირდებით, ვისცერულ ზედაპირზე აი ასეთი ჩაღრმავებებია. ნახეთ, ეს ჩაღრმავებები ყველა გახლავთ კვალი იმ ორგანოებისა, რომელსაც ღვიძლი ეხება. მაგალითად, აი აქ არის ნაწლავის ჩაღრმავება, აქ არის თირკმლების ჩაღრმავება, აქ გახლავთ აქეთავ ხარეზე კუჭის ჩაღრმავება, იმიტომ რომ კუჭს ედება მთლიანად ფარავს მის მცირე სიმრუდეს. მაშასე მეორე ნაწილი, ზედა ნაწილი, რომელიც კუდიანი ნაწილის სახელწოდებით არის ცნობილი, ყველაზე მცირე წილია ღვიძლისა. მოდით მაშინ ასე ვთქვათ, ღვიძლს ჰქონია წილოვანი, წილაკოვანი და წილაკშირნითა აღნაგობა, ხო? და მისი მომქმედი ერთეული ყოფილა ჰეპატოციტი და მოდით ახლა ჰეპატოციტს დავაკვირდეთ. სპეციალური ფორმა აქვს თვითონ ღვიძლის უჯრედს. ნახეთ, ახლა ზოგიერთი ამბობს მეცნიერების ერთი ნაწილი, რომ პენტაგონის შენობას გავს. რაღამ ამ და მაინც პენტაგონს ადარებ, ძალიან კარგად წააგავს ეს ჩვეულებრივ ფანქარს. ფანქარში, სადაც გრაფიტის ადგილია, იცით არა, ღერო შიგნით ფანქარ გრაფიტის ადგილია, აი იქ არის ცენტრალური ვენა მოთავსებული. ხოლო მის ყველა წახნაგებში მოთავსებული გახლავთ, ჩვენ უწოდებთ მორფოლოგები ტრიადას, ანუ სამი მორფოლოგიური ერთეული, რომელიც ნებისმიერ ადგილზე ღვიძლში, სადაც არ უნდა მოხვდეთ, რაც არ უნდა გაჭრათ, რაც არ უნდა გახსნათ, სამივე ერთმანეთის გვერდზეა. რა არის ახლა, რა ანატომიური წარმონაქმნებია? არტერია, ვენა და აი ესეთი მწვანე ფერის სანაღვლე სადინარი. მაშასე ღვიძლის ქსოვილში შიგნით წილაკთა შორისაც, წილაკის შიგნითაც და გეპატოციტებთანაც მიდის აი ეს უწვრილესი კაპილარები, რომელიც ღვიძლის სამეულის სახით არის ცნობილი და ამ სამეულში შედის არტერია, ვენა და ნაღვლის სადინარი. ისინი ერთმანეთისაგან არსად არ არიან დაცილებული, ყველგან ერთმანეთს მიყვებიან. ნახეთ ახლა, წახნაგებით შემოვიდა სისხლი, რომელიც ღვიძლის კარში შევიდა დეტოქსიკაციისთვის და ამ სისხლმა გაიარა თვითონ ჰეპატოციტის ქსოვილი, აი ეს ლაბორატორია გაიარა და ამ ლაბორატორიაში გავლის შემდეგ, როცა მოხდა მისი დეტოქსიკაცია, როცა მოხდა მისი გარდაქმნა, როცა იქიდან მოხდა საყვათო ნივთიერებების შეწოვა, როცა გლიკოგენი ცალკე წამოვიდა
გადავიდა და თავის სოვილში დაალაგა, შემდეგ გადავიდა ვენა ცენტრალიში და ვენა ცენტრალისის საშუალებით გამოდის შემდეგ ღვიძლიდან და გადადის სისტემაში, რომელიც ქვემოღრუვენის სისტემის სახელწოდებით არის ცნობილი. პრაქტიკულ მეცნიერებაზე კარგად დააკვირდით. ღვიძლში ორი სისხლძარღვოვანი დამოუკიდებელი სისტემაა. ერთი არის კარის ვენის სისტემა და მეორე ღრუვენის სისტემა. კარის ვენის სისტემით მოიტანება სისხლი და დეტოქსიკაცია ხდება და ღრუვენაში გადადის შემდეგ. ეს ორი სისტემა ერთმანეთისაგან განსხვავებულია. არტერიებიც ასეა. არტერია ჰეპატიტა გახლავთ, რომელსაც არტერიული სისხლი აქვს და რომელიც კვებავს თვითონ აი ამ ღვიძლის ქსოვილს, ხოლო დეტოქსიკაცია მიმდინარეობს ვენისთან მოტანილი სისხლის საშუალებით და მეკითხოთ პრაქტიკულ მეცნიერებაზე კარგად განასხვავებთ ერთმანეთისაგან ეს ორი სისტემა, რომლებიც ერთმანეთისაგან გამიჯნული გახლავთ მარტო ჰეპატოციტში. გასაგებია, ერთმანეთის ორი საზღვარია თვითონ ჰეპატოციტში მოცემული. სამწუხაროდ ახლა მე ამაზე ვეღარ გესაუბრებით ბეთს. ერთი კლიპი მინდა კიდე გაჩვენოთ თქვენ, რომ თუმცა ეს კლიპი უკვე თქვენ ნანახი გაქვთ, როგორ ჩამოდის ნაღველი 12 როჯა ნაწლავში და ამიტომ მოდით გამოვიყენოთ დრო და დავაკვირდეთ ახლა აი ამ ძალზედ საინტერესო ორგანოს, რომელსაც ნაღვლის დროებითი რეზერვუარი, ანუ ვეზიკა ფელე, ანუ ნაღვლის ბუშტი ეწოდება. ღვიძლის კარიდან გამოსული ნაღვლის სადინარი, აი აქამდე. ღვიძლის სადინრის სახელწოდებით არის ცნობილი. ნაღვლის ბუშტის სადინარი, აი ეს არის ნაღვლის ბუშტის სადინარი. ამ ორი სადინრის შეერთებით მიიღება დუქტუს ხოლედოხუს, ანუ ნაღვლის საერთო სადინარი, რომელიც იხსნება ფატერის დრილში. გასაგებია, ღვიძლი დროის ნებისმიერ შვალეთში გჭირდება არ გჭირდება გამოიმუშავებს ნაღველს. ნაღველი ჩამოდის ღვიძლის სადინარში, წამოვა ქვევით, რო დახვდება დაკეტილი, დახშული ფატერის დრილი, აბრუნდება ისევ ზევით და ნაღვლის დროებით რეზერვუარში, ანუ თვითონ ნაღვლის ბურჯში დაგროვდება. თქვენ გასწავლიან პრაქტიკულ მეცნიერებაზე, რომ მას არ სხლისებური ფორმა, მას გააჩნია სხეული, გააჩნია ძირი, გააჩნია ყელი. ყელში მას სპეციალური ნაოჭები აქვს მოცემული, რომელი ნაოჭები ზაადვილებს თვითონ ნაღვლის შიმნით შესვლას. შიმნითა ლორწოვანი გარსზე ხაოიანი ზედაპირი აქვს და მასში დავანებული არის, ანუ დაგროვილია, ანუ ინახება ნაღვლი. თქვენ შემდეგ ისწავლეთ ნაღვლის ფერების განსხვავებას, ახალი ნაღვლის გეცოდნებათ, ძველი ნაღვლის გეცოდნებათ, მაგრამ მე მინდა მიაქციოთ ერთ რამეს. ადამიანის არასწორი კვების გამო, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, კვების რეჟიმის გამო შესაძლებელია ნაღვლის ბუშტში ნაღვლის დიდი ხანის გაჩერების გამო წარმოიქმნას აი ასეთი კენჭები. ნახეთ, შეიძლება იყოს ერთი, შეიძლება იყოს ორი და შეიძლება იყოს აი ასეთი კალკულოზური, ამას კალკულოზური ხოლეცისტიტი ქვია და აი ასეთი კვების რაოდენობა. ეს ნაღვლის ბუშტი თავის ფუნქციას ვეღარ ასრულებს, უნდა მოვაცილოთ. რომ მოაცილებთ აღარ არის ნაღვლის ბუშტი. სად გადაიკვეთება ნაღვლის ბუშტი? არ უნდა დაგავიწყდეთ და უნდა გადაკვეთოთ აუცილებლად ბუშტის სადინარი და არა ხოლედოხუსი. ხოლედოხუსი თუ გადაკვეთეთ, მისი სიგრძე დაახლოებით სანტიმეტრ ნახევარია, მას ვეღარ შეერთებთ და ეს უკვე ისეთი განაჩენია პაციენტისთვის, რომ უნდა უთხრათ, რომ ჭირის უბალმა მოამზადოს სათანადოდ აი ამ ავტყობის გარდაცვალებისათვის. ეს რა თქმა უნდა იუმორის თვალსაზრისით. Ну, კიდევ ბევრი შეიძლება თვითონ აი ამ ორგანოზე ვისაუბროთ, მაგრამ ჩვენ ამის დრო ახლა არ გვაქვს და უნდა ვისაუბროთ
ორგანოზე, რომელსაც შეიძლება დავარქვათ კი ბატონო ჯირკვალი. ვთქვათ, რომ ეს არის შერეული ხასიათის ჯირკვალი. ვთქვათ, რომ მას აქვს აი ასეთი კუჭის ქვეშ არის მოთავსებული და კუჭქვეშა ჯირკვალი ქვია. და ვთქვათ, რომ მას აქვს აი ასეთი ჩაქუჩისებული ფორმა, აქვს თავი, აქვს სხეული, აქვს კუდი. ეს უკანა მხრიდან არის ნაჩვენები. კუდი ელენთისკენ მიდის, ელენთას უმაგრდება. პარენქიმული ორგანო, პარენქიმული კი არა, მე როდესაც სტუდენტებს უხსნი ამ ორგანოს, ყოველთვის ვეუბნები, რომ თუ გინდათ, რომ კარგად წარმოვიდგინოთ პანკრეასი, პანკრეას აქვს ყურძნის მტევანი, რომ წარმოვიდგინოთ აი ესეთი ფორმა. თითეული მარცვალი ყურძნისა, რომელიც დაკავული ღეროთი არის დაკავშირებული თვითონ პანკრეასის სადინართან, რომელიც მის სხეულს მთლიანად გასდევს კუდიდან დაწყებული თავამდე და შემდეგ იხსნება 12 გოჯა ნაწლავში. შეიძლება იყოს ორი. ერთი იყოს ductus pancreaticus და მეორე იყოს ductus pancreaticus accessorius, ანუ დამატებითი პანკრეასის სადინარი. ეს ნორმიდან გადახრა არის, მაგრამ ნორმად შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევები, როდესაც პანკრეას ორი სადინარი აქვს. მოდით ახლა ასე ვთქვათ, ეს არის შერეული ხასიათის ჯირკვალი. ერთი გამოიმუშავეს პანკრეასის წვენს, ეს ერთი. და მეორე, ამას აქვს ენდოკრინული ფუნქციაც, ანუ უსადინრო ჯირკვალის გახლავთ, რომელიც გამოიმუშავებს უძლიერეს ნივთიერებას, რომელიც ინსულინის სახელწოდებით არის ცნობილი. და აი ასეთი პატარა კუნძულები, აქ გადიდებული ინსულე პანკრეატიცი, განლაგებული გახლავთ სხეულის ბოლო ნაწილში, დაახლოებით მისი კუდისა და სხეულის უკანა მიდამოში. ინსულე პანკრეატიციში ხორციელდება უძლიერესი ქიმიური ნივთიერების, ინსულინის გამომუშავება. ეს გახლავთ ჰორმონი, რომლის საშუალებითაც შაქარი გადაიქცევა გლიკოგენად. გლიკოგენი ჩვეულებრივი შაქრის ფორმაა, მაგრამ ორგანიზმი ვერ მოიხმარს მას. ამიტომ რეზერვები სადაც აქვს შექმნილი, იმ რეზერვებში შესანახად გლიკოგენის სახით არის შენახული, რომ ორგანიზმი ვერ მოიხმაროს. როდესაც ინსულინის რაოდენობა რატომღაც ვარს ამბობს ეს ჯირკვალი ამ მუშაობაზე, ან არ გამოიყოფა, ან შემცირებულია, მაშინ შარდში და სისხლში შაქრის რაოდენობაა მეტი. საერთოდ შარდში შაქარი საერთოდ არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ინსულინი მთლიანად უნდა გარდაქმნიდეს, მასში არსებულ შაქარს უნდა გარდაქმნიდეს გლუკოზად, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც შარდში შაქარი ჩნდება, ასეთ პათოლოგია შაქრიანი დიაბეტის სახელწოდებით არის ცნობილი. ენდოკრინოლოგიაზე გვექნება ლექცია ორი ლექციის შემდეგ და იქ იქნება საუბარი მეორე დიაბეტზე, რომელსაც უშაქრო დიაბეტი ქვია. ესე იგი, ყოფილა შაქრიანი და ყოფილა უშაქრო. დიაბეტის შესახებ ცნობა ჩვენ წელთაღრიცხვამდე მეხუთე, მეექვსე საუკუნეში იყო ცნობილი და მაშინდელი ექიმები სვამდნენ დიაგნოზს, რომ აი ასეთ პიროვნებას შაქრიანი დიაბეტი აქვს. რითი სვამდნენ? ამოწმებდნენ გემოთი ენი თავისი ენის საშუალებით შარდის სიტკბოს. თუ ტკბილი იყო, მაშინ ესე იგი შარდში შაქარი ყოფილა და ჰქონდა ის პათოლოგია, რომელი პათოლოგიაც შაქრიანი დიაბეტის სახელწოდებით არის ცნობილი. მე წეღან, როდესაც თქვენ კალიპს გაჩვენებდით, მაშინ გითხარით, რომ დააკვირდით პატარა წარმონაქმნებს, რომლებიც ღვიძლის ქსოვილში შედის თქო. აი ეს წარმონაქმნები ნახლავთ, ცილოვანი კომპლექსები, რომლებიც წარმოიქმნება თვითონ პანკრეასში და აი ეს პანკრეასი აგზავნის ღვიძლის კუჭის და ნაწლავების მიმართულებით და პანკრეასის საშუალებით, აი ამ ცილოვანი წარმონაქმნების საშუალებით იგზავნება შეტყობინება და მესიჯები და გლება SMS-ები, როგორ რეჟიმში იმუშაოს ამ თუ იმ ორგანომ. და მაშას ეს მართლაც ყოფილა ორგანო, რომელიც შეიძლება დღევანდელი კომპიუტერული რევოლუციის პერიოდში მას დავარქვათ აი ასეთი ამ სისტემის კომპიუტერული მთელი ადამიანის ორგანიზმის, უფრო სწორად შირნეულობის ორგანოთა კომპიუტერული სისტემის მყარი დისკი, სადაც ჩაწერილია ყველაფერი, რომელი ორგანო რა რეჟიმში უნდა მუშაობდეს და აი ამ ორგანოს საშუალებით ხორციელდება მისი ფუნქციონირება. ეხლა ორივე ორგანო, ღვიძლის და პანკრეასის, ძალზედ მოწყვლადი ორგანოები გახლავთ.
საგმარისი ყოფილა თურმე შებოლული პროდუქტებით მუდმივი ვიკვება, რომ პანკრეასი დაზიანდეს მთლიანად. საგმარისი ყოფილა ალკოგოლის არანორმალური მიღება, ან და მეთილი სპირტის ნაცვლად ეთილი სპირტის მიღება, რომ პანკრეასი და ღვიძლი საერთოდ გამოდის მუშაობის რეჟიმიდან, გასულია ზონიდან და აღარ ასრულებს ბატონო თავის ფუნქციას. და სწორედ ამიტომ არის ჩვენ მეზობლებში ზამთარში უფრო ხშირი ასეთი ეთილი სპირტით მოწამვლის ამბები. და ერთ ქალაქში დაიღუპა 85 კაცი შარშან, ყველამ დალია ეთილი სპირტის მომზადებული არაყი და აი ამ არაყმა ყველა წაიყვანა იქ, სადაც მერე უკვე აღარც პანკრეასი ჭირდება და აღარც ღვიძლი. გასაგებია, ეს ორგანოები ძალზედ მოწყვლადი რომ არის, ამიტომ ამ ორგანოებს განსაკუთრებული გაფრთხილება უნდა. და ამის გაფრთხილების შესახებ თქვენ შემდეგში გესაუბრებიან პრაქტიკულ მეცადინებაზე. ეხლა შევამეგობრებო, ერთ ყველაზე რთულ საკითხს უნდა შევეხოთ, რომელიც თქვენთვის ცოტა ძნელი გასაგებია, მაგრამ მე შევეცდები, რომ ნათელი მოგფინოთ აი ამაში. დააკვირდით ეხლა, ეს არის მუცლის ღრუს ორგანოები. რა ვთქვით ჩვენ მუცლის ღრუს ორგანოებზე, ღრუ ორგანოებზე? მისი კედელი შედგება სამი გარსისგან. გარეთა გარსი დაფარულია, ან სეროზულია, ან შემაერთებელ ქსოვილოვანი. თუ სეროზულია, მოძრავია, თუ შემაერთებელ ქსოვილოვანია, ფიქსირებულია. ესე იგი, სეროზული გარსი ფარავთ მათ გარედან, ხო? სეროზული გარსის დაფარვის მიხედვით, აი ამ სეროზულ გარს ქვია პერიტონეუმი. გასაგებია? მთელი ყველა სეროზული გარსი, რომ გავშალოთ მთლიანად მუცლის სეროზული გარსი, დაახლოებით 8 კვადრატულ მეტრამდეა. წარმოიდგინეთ თქვენ 8 კვადრატული მეტრის ფართობის აი ასეთი გარსი, რომელიც მე მინდა ეხლა თქვენ წარმოგადგენინოთ. არა ისე კი არა, როგორც 12 გოჯა ნაწლავის გარეთა გარსი, არამედ ერთი ორგანოს სახით, რომელსაც აქვს თავის დანიშნულება, თავისი ფუნქცია და პირნათლად ასრულებს თავის მოვალეობას და თავის ფუნქციებს. მოდით ეხლა ასე ვთქვათ, რომ ორგანოები სეროზული გარსის დაფარვის მიხედვით იყოფა ინტრაპერიტონეალურ, ანუ რომელსაც მთლიანად ფარავს, მეზოპერიტონეალურ, ანუ რომელსაც ნაწილობრივ ფარავს, წინა და გვერდებიდან 12 გოჯა ნაწლავს, და რეტროპერიტონეალურ, რომელსაც საერთოდ არ ფარავს და ჩამოულის წინიდან ორგანოებად. მაგალითად, თირკმლები გახლავთ რეტროპერიტონეალური ორგანოები, რომლებიც პერიტონეუმის ღრუს გარეთ არის მოცავსებული. კი ბატონო, ჩამოვითვალეთ არა, ინტრა, რეტრო, მეზო. ეხლა ჩვენ დავწმუნდებით მერე ბოლოს, რომ ეს უყველაფერი, რაც მე ჩამოვითვალეთ, არ არის სწორი. მაგრამ მაინც ჩვენ მაინც ამას ვამბობთ, რომ ასე იყოფა ეს ორგანოები, იმიტომ რომ ორგანოების მობილობა გვინდა წარმოგვიდგინო. რას ნიშნავს ბატონო? რას ნიშნავს და თურმე მუცლის ღრუში არის კიდე ერთი ღრუ შიგნით, რომელ ღრუშიდან არაფერი არ არის მოთავსებული? ესე იგი, ყველა ის ორგანოები, რომელიც ჩვენ ვისწავლეთ და რომელსაც ჩვენ განვიხილავდით, ეს ორგანოები ყველა ყოფილა იმ ღრუს გარეთ, რომელიც პერიტონეუმის ღრუს სახელწოდებით არის ცნობილი. კი ხო, ცოტა აი ასე, როცა ამას ვამბობ, ყველა სტუდენტს ერთნაირი სახის რაობეთყველება აქვს, რას ამბობს ჩვენი პროფესორიო. მაგრამ მე მინდა თქვენ კარგად წარმოგადგენინოთ, ამიტომ თქვენ რომ კარგად დაგეგოთ ეს, მე ერთი 20 წელია უკვე ყველა ამ ლექციაზე, როდესაც ამ ლექციას ვკითხულობ, მაშინ 20 წელია ვიყენებ ჩვეულებრივ პოლიეთილენის პარკს. აი ესეთი პოლიეთილენის დამჭვირვალე პარტი. რატომ მან და მაინც დამჭვირვალე აი ასეთი პოლიეთილენის პარტი? იმიტომ რომ სეროზული გარსი ზუსტად ამ ფერია. სეროზული გარსი ზუსტად ასეთივე თხელი ფერის არის პერიტონიტი. თქვენ ნახავთ ნებისმიერ ოპერაციაზე, ავადმყოფს როდესაც ძინავს და დაიწყებს ქირურგიულ ოპერაციას, გაკვეთავს კანს, გაკვეთავს კანქვეშა ქსოვილს, გახშლის კუნთებს,
კუნტის ფედაფასიას და გამოჩდება თუ არა სეროზული გარსი, მაშინვე საოპერაციო დასეუნება მომეცი ნოოკაინი, ანუ გამაუტკირავებელი საშუალება ამ გარსში რომ შეიყვანოს უშუალოდ დაახლოებით ორი გრამი და ამის მერე გაკვეთავს. რატო ბატონო არ ზინავს ამ ამოტყობს? კი ზინავს, მაგრამ არ არის დარწმუნებული თვითონ ნარკოზის აი იმ ნარკოზის სიღრმეში, რომელიც სიღრმეს როგორ არის, დაიგებს თუ ვერ დაიგებს. რატო რა არის აქ გასაგები? მოდით შევთანხმდეთ ერთ რამეში. სეროზული გარსი, ანუ პერიტონიუმი, სხვა არაფერია, თუ არა და ძალზედ მჭიდროდ ნაქსოვი ნერვული ბოჭკოებისა და შემდგარი ქსოვილი. გასაგებია? სხვა არაფერია, მარტო ნერვული ბოჭკოებისაგან შემდგარი ქსოვილია. ეს არის გარეთა გარსი ორგანოების და ეს არის ღრუ, რომელიც პერიტონიუმის ღრუ სახელწოდებით წარმოგვიდგება. ეხლა როგორ ღრუ? როგორ და აი ასეთი ღრუ, ბატონო, აი ასეთი ღრუ დევს მუცლის ღრუში და დანარჩენი ორგანოები ყველა ამის გარეთ არის. ამის გარეთ როგორ, რომ წარმოიდგინოთ როგორ და რომ მოვიდა ბატონო ყუჩთან და გაუკეთა მას წინა და უკანა მხარეზე შეუქმნა გარსი, მერე 12 როჯა ნაწლავზე გადავიდა და ის სამ წინა და გვერდებიდან დაფარა, მერე წვრილ ნაწლავზე გადავიდა და წვრილ ნაწლავი მთლიანად ჯორჯალი ჩამოუყალიბა, აი ასეთი ჯორჯალი შემოეხვია მას, ისე დაიჭმიშა რომ შიგნით აღარაფერი აღარ დარჩა. გასაგებია, ყველაფერი არის გარეთ. დაუშვათ ამ აუდიტორიაში შემოვიდა ორი მღებავი, მალარი მღებავი. დავაწყებინეთ შეღებვა ამ აუდიტორიეს. უთხარით ერთი იკეთწადით, მეორე აკეთეთ. მოვიდა შეღება იატაკი, გადავიდა მაგიდაზე, მაგიდის შემდეგ სამი შეღება. თქვენ კიდე გადავიდა იკეთ, შემდეგ მეორე, შემდეგ იატაკი და ასე და შეხვდნენ ეს ორი მღებავი ერთმანეთს. სად შეხვდნენ? ჭიფთან. დაიხურა მთლიანად ეს და საღებავს გარეთ არსებული. არის ყველა ვართ, ხო საღებავს გარეთ? საღებავს შიგნით რაც არის, არის პერიტონიუმის ღრუ. კარგი, დაიგეთ ახლა ეს. ამა სხვა დანიშნულება არაფერი აქვს? აქვს. ორი შრი აქვს. წირნში მიწერია მე. ერთი შირნითა შრეში, ძალიან ერთხოვთ, შირნითა შრეში დიდი რაოდენობით ჯირკვლებია, რომელიც გამოიმუშავებს სითხეს, სეროზულ სითხეს და პერიტონიუმის ღრუში ყოველთვის სეროზული გარკვეული სითხეა. რატო? იმიტომ რომ შემცირდეს ხახუნი ნაწლავის მარყუჟებს შორის, როდესაც ისინი მოძრაობენ. გასაგებია? ეს სითხე რა შვება? წარმოიქმნება და შეიწოვება. თქვენ გასავლია შემდეგ პათოლოგიებს, როცა მარტო წარმოიქმნება და აღარ შეიწოვება. რო აღარ შეიწოვება, ჩადგება სითხე ასციტის სახით პერიტონიუმის ღრუში. გააკეთებთ თქვენ სპეციალური ტროაკარის საშუალებით ნაჩვრეთს მუცლიდან და იქედან შეიძლება მიიღო 1 ლიტრა, 2 ლიტრა, 3 ლიტრაც კი სითხე. ეს ხო მაშინ, როდესაც სიმსივნური პროცესი მიმდინარეობს და მთელი ორგანიზმი სიმსივნური ინტოქსიკაციის არქვეში იმყოფება. კი ბატონო, ეხლა რაც შეეხება სეროზული გარსის წარმონაქმნებს, სეროზული გარსის წარმონაქმნები პრაქტიკული მეცადინდობის მასალაში შედის. რა არის ეხლა? ნახეთ, თუ ამოვიღებთ ყველაფერ შინეულობას, ამოვალაგებთ მუცლიდან, მაშინ მისი უკანა კედელი ნახეთ როგორ ცარიელი ადგილებია. ეს არიელი ადგილები ზუსტად ის ადგილებია, როცა მუცლის ღრუს ორგანო შემაერთებელი ქსოვილები ფარავს და მიკრულია მის უკანა კედელზე. მაგალითად ასწრივი კოლინჯი, მაგალითად დასწრივი კოლინჯი, აგერღვიძლის არიან ნუდა. გასავლიან თქვენ, არის ასეთი არიან ნუდა, სადაც არ ფარავს მას სეროზული გარსი ღვიძლს და დაფარულია და მიმაგრებულია. ნახეთ რა საინტერესო წარმონაქმნია. ეს ნახლავთ ჯორჯლის მიმაგრების ადგილი, მცირე წვრილი ნაწლავების ჯორჯალი. გარდა ჯორჯლებისა, ეს სეროზული გარსი გვაძლევს, ნახეთ რა საინტერესო წარმონაქმნს. აი ასეთი ფართუკი სახით არის ჩამოკიდებული, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, წინსაფარივით კიდია. თქვენ რომ გახსნით მუცლის ღრუს და ნახავთ აი ასეთი წინსაფარი, ნორმაში ასე უნდა ფარავდეს თვითონ შიგთავს. თქვენ თუ გინდათ ოპერაცია ნაწლავებზე გააკეთოთ, უნდა გადაწიოთ ეს ზევით, გადაწევთ და მის შემდეგ გააკეთებთ რაც გინდათ.
მაგრამ რატომ გიყვებით ამას? გახსნით მუცლის გულს და ნახავთ, რომ ვიღაცას ბატონო ეს ფარდა შეუკრებია. ვიღაცას აი ასე დაუსბორია, წასულა მარჯვენა მხარეზე და ბრმანაცლავს მიმაგრებია, ჭიანაცლავს მიმაგრებია, როდესაც მისი ანთება იყო. ან წამოვიდა ზევით, შებრუნდა და როდესაც კუჭის პერფორაციას აქვს ადგილი და ღრუარი წარმოქმნილი შიგნით, ჩადის შიგნით აი ასე და საცობს აკეთებს, რომ შიგთავსი გარეთ არ გამოვიდეს. რა მოძრაობს? ხო მოძრაობს. რა მოძრაობს? კუნთოვანი წარმონახნი იქ არ არის სეროზული გარსის, დუპლიკატურა არის ოთხი ფურცლისაგან შემდგარი და დიდი ბადექრონის სახელწოდებით არის ცნობილი. აი რა მოძრაობს? წაიკითხეთ წიგნში და თუ ვერ გაიგებთ კითხეთ ასისტენტს და თუ ვერც ასისტენტი აღიხსნით, მაშინ მომზამდით ჩემთან შემდეგ ლექციაზე და მე თვითონ გეტყვით. აი ასეთი ბადექონი დიდის და დიდის ბადექონი, რომელიც ქვევით ფარავს, არის ასევე მცირე. მცირე ბადექონი, ნახეთ, მცირე სიმრუდის, კუჭის მცირე სიმრუდის და ღვიძლის კავშორის არის მოთავსებული. რაოდენ საოცარი არქიტექტორი უნდა იყოს? იზალა, რომელმაც ადამიანი შექმნა, რომ აი ამ მცირე ბადექოში, მცირე ბადექოში დატოვებული აქვს სპეციალურად ხვრელი, რომელიც პირველად ვინსლოვმა აღწერა. რატოა ხვრელი დატოვებული? რომ შეიტანო შირნი თითი ქირურგმა და კუჭის უკანა კედელი ნახოს. ამისთვის დაგვიტოვა ეს ხვრელი, მარტო ქირურგმა რომ თითი შეყო შირნით? აი ამიტომ კარგად წაიკითხეთ ეს წიგნებში და იწერია რას აკეთებს თვითონ ეს ხვრელი. რაც შეეხება ბადექრონის წარმონაქმნებს, ბადექრონის წარმონაქმნებია იორგები, ბადექრონის წარმონაქმნებია ჯორჯლები, ბადექრონის წარმონაქმნები გახლავთ დიდი და მცირე ბადექრონები, აი ასე ცალცალკე და ყველა ეს აპარატს თქვენ პრაქტიკულ მესაიდნობაზე გასავლიან. ასევე აბგები არის და აბგებიც უნდა ისწავლოთ კარგად. ეხლა მოდით ასე ვთქვათ, ეს ღრუ, რომელიც დახშულია, პერიტონიუმის ღრუ, რომელიც დახშულია, ჩვენ ვამბობთ, რომ არის დახშული ღრუ, დავიმახსოვროთ, რომ მამაკაცებშია დახშული. ქალებში რა ღია? ქალებში პირობითად ღია. რას ნიშნავს პირობითად გაღება ამ ღრუს ქალებში? რა შეიძლება მოხდეს ამ ღრუში პირობითად ღიაობის გამო? ეს იმ ლექციაზე, როდესაც სასქესო ორგანოებზე მექნება საუბარი. ეხლა თავისუფალი ძანდები.